Шахмали. Oui, da, familie, da, sive, poteto. Sadaryan mısın? Sadaryan. Şemuydu. Tamam, olur. Söylemek istiyorum. Yesu. Yesu. არის ვინმე კიდე გარეთ? ვანო უნდა იყოს და შემოვიდნენ და დავიწყოთ. ვანო. დახურეთ კარები და დავიწყოთ რა. კარგი დავიწყოთ მაშინ. მოგესალმებით ბატონო დეპუტატებო, მოგესალმებით მობრძანებულ სტუმრებს. დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2018 წლის 7 აგვისტოს მორგის ყდემა გახლავთ. დღის წესრიგით გათვალისწინებულია 9 საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 29 დეკემბრის ნომერ 73 დადგენებაში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი გახლავთ ბატონი უგარი. ბატონო უგარ, გისმენთ? Balmevit მარნეულის მუნიციპალიტეტის დღევანდელ დღეს შეტანილი ცვლილების მიზანი არის მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხა, ასევე ამ გამოყოფილი თანხებზე ადგილობრივი საცერების ფარგლებში დამატება და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების გათვალისწინება ტენდერებიდან დარჩენილი ეკონომიების გამო. მოგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის 2018 წლის 18 იანვრის ნომერი 136 განკარგულებაში 2018 წლის 1 აგვისტოს ნომერი 1467 განკარგულებით შევიდა ცვლილება. კერძოდ, სოფელ სადახლოს, სოფელ აღმამედლოს და სოფელ ქირაჩმუღანლოს სასმელი წყლის რეაბილიტაციის მიზნით თანხა იყო გამოყოფილი. შესაბამისი კანონიდან გამომდინარე, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ვალდებული არის ერთი თვის განმავლობაში მთავრობის მიერ მიღებული განკარგულებაზე რეაგირება უნდა მისცეს. ჩვენ ეს კანონი დარღვეული არ გვაქვს. აგრებულოს ამ განკარგულებაში შესაბამისი რეაგირება ცვლილება უნდა შევითანოთ ადგილობრივი ბიუჯეტში. ან სადახლოს სასმელი წყალზე პირველ ეტაპზე სულ პროექტის ღირებულება არის 747.000-მდე, აქედან 429.280 ლარი არის გამოყოფილი მთავრობის მიერ, ან დანარჩენი ადგილობრივი სახსრების ფარგლებში იქნება დამატებული. აღმამედლოს პირველ ეტაპი არის 336.736 ლარი, მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხა შეადგენს 169.620 ლარი. ხოლო ქირაჩმუღანლოს სრული პროექტის ღირებულება არის 829.228 ლარი, ხოლო 224.464 ლარი არის ადგილობრივი მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხა. დანარჩენი თანხები დამატებული იქნება ადგილობრივი სახსრებით. ჯამში ამ სამივე სოფელის 203.762 ლარი იქნა ადგილობრივი სახსრებიდან დამატებული, რომ თლიანად ეს პროექტი დასრულდეს. სოციალური პაკეტში, რომელიც თანხა მოიძურა 200.000 ვამატებ შემდგომ თვეებში, რომ განვახორციელოთ ჩვენი მიღებული პროგრამას. სპორტთან დაკავშირებით ცვლილება შევიდა
სოფელ არაში სტადიონს ვაკეთებ და 76,000 არის დასამართებელი. მოგახსენებთ რომ ჩვენ წინა კვირაში ვიყავით ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ქვემო ქართლში გამოცხადდა მთელი საქართველოს მასშტაბით ახალი ინიციატივა. აქამდე რაც ვიყიდო თითო მუნიციპალიტეტმა რო აცხადებდნენ პატარა თანხმობრივი შესაბამისი დიდი ვინაიდან თანხა რო იყო პატარა. ეხლა გაიერთიანებული არის თუმანის ბოლნისი მარნეული გაიერთიანდა და გამოცხადდება ერთობლივი ტენდერი 2019 წლის შესასრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტების საპროექტო სახარისხდაღრიცხვა დოკუმენტაციის შეძენაზე. გათვალისწინებული გვაქვს ამ წელში 154,000-მდე ლარი, რომ გავითვალისწინოთ მომავალი წლის ბიუჯეტში, რომ გამოცხადდეს საპროექტო სახარისხდაღრიცხვა დოკუმენტაცია. ეს მომსახურება იქნება მრავალწლიანი. თანხის ნახევარი 50% გათვალისწინებული არის ამ წლის ბიუჯეტში, ხოლო 50% გათვალისწინებული იქნება მომავალ წლის, ანუ 2019 წლის ბიუჯეტში. ამ ცვლილებებით ადგილობრივი სახსრების პარკლებში ვინაიდან შევიდა ცვლილებები 1,600,000-მდე ლარი გაზრდილი იქნა ბიუჯეტი. ეს გაზრდილი თანხები ჩვენ გავითვალისწინეთ, მოგახსენებთ რომ ბანკიდან მიღებული პროცენტები წლიური ბიუჯეტში ქონდა გათვალისწინებული 100,000 ლარის ოდენობა, დღევანდელ დღეს შემოსული არის ფაქტიური მონაცემებით 223,000 ლარამდე, მაგრამ შესაბამისი ანალიზიდან გამომდინარე გავითვალისწინეთ რომ 100,000 დამატება საჯირო არის. ანუ შემოვალ 400,000 წლის ბოლომდე შემოვალ და 100,000 დამატება გახდა 400,000. სათამაშო ბიზნესის მოსაგრებელი ბიუჯეტის 2018 წლის ბიუჯეტის დაგეგმის პერიოდში, ანუ 2017 წელს წითელ ხიდზე არ ქონდა გახსნილი სათამაშო ბიზნეს აპარატები. მოგახსენებთ რომ 2018 წელს გაიხსნა მეორე კვარტალში გაიხსნა წითელ ხიდზე ახალი ორგანიზაცია სათამაშო აპარატები, ვინაიდან გადასახადი ეკუთვნის და სახადი იხდიან ადგილობრივ ბიუჯეტში, აქედან გამომდინარე 255,000 ლარის ოდენობით გაზრდილი იქნა სათამაშო ბიზნესის მოსაგრებელი. ჯარიმები მოგახსენებთ რომ 18 წლის ბიუჯეტში 1,500,000 ქონდა გათვალისწინებული. 7 თვის მონაცემებით 1,500,000 შესრულებული არის. და აქედან გამომდინარე 830,000-მდე კიდევ ვამატებ ჯარიმების თანხაზე. რაც შეეხება 415,000-ის დამატება არაფინანსური აქტივების კლება, ანუ რას ნიშნავს პრივატიზაციიდან შემოსული თანხებზე. 500,000 ქონდა გეგმა 18 წლის ბიუჯეტში მუნიციპალიტეტის მერიის, კერძოდ ქონების მართვის სამსახურის კარგი მუშაობის შედეგად 515,000 არის შესრულებული 7 თვის განმავლობაში და 415,000 უნდა გავზარდოთ ასე პრივატიზაციიდან შემოსასვლელი თანხები. 2018 წლამდე, 2017-16 წელს შესრულებული გვაქვს სასმელი წყლის რეაბილიტაცია, ვინაიდან კარგად იცით, რომ დიდი სოფელია ამ 19 წლის ბოლოს სადახლოში სასმელის პრობლემა დასრულდება. ყველა მოქალაქე მიიღებს სასმელი წყალს. ეკუთვნა რაღაცა, ხო? კი ბატონო, დავაფერეთ კეშისთავზე, ვინ არის მოხერხ, ხო? წინააღმდეგი? მადლობ, გადაწყვეტილია. დიდი მადლობა. გამარჯობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ძველ საკითხი. გახავთ დემოკრატიის საოლქო პროკურატურა და დემოკრატიული წერილი და ქალბატონი ვინმე მოგახსენებს ამის თაობაზე. ორივე არის ისეთი საკითხი, რომელიც ცნობის სახით არის მისაღები და ამიტომ ჩვენ აპარატი გაგაცნობთ ამ საკითხებს. პირველი ეს არის დღის დასრიგით გათვალისწინებული მეორე საკითხი ეხება მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მერი დაკავებულია, მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, საბოლოო განაჩენი სასამართლოში არ დამდგარა და ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად ჩვენ წინა
თანასაკრებულოს ხდომაზე საკრებულო მიმსჯელა და სასამართლო პროცესის ჩანიშვნამდე, ანუ დღევანდლამდე გაუგრძელა მერის პირველ მოადგილეს ზაურ დაბადაძეს მერის უფლებამოსილება. ვინაიდან საკითხი ჯერ ამოწურული არ არის, ამიტომ საკრებულო შემოდის წინადადებით, რომ მერის მოვალეობის შემსრულებელს, ანუ პირველ მოადგილეს უფლებამოსილება შეუნარჩუნდეს სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილების, ანუ განაჩენის გამოტანამდე, როსაც ითვალისწინებს კიდევაც კანონმდებლობა და ვთხოვთ ბატონ თავმჯდომარეს ცნობის სახით მივიღოთ ეს დიალოგი. კი ბატონო. რაც შეეხება თქვენის ნებართვით გადავალ მესამე საკითხზე, შემოსული იყო მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისათვის თავმჯდომარის ბატონ აკმამედი მამკულიევის განცხადება, რომელსაც თან ახლდა ფრაქციის ოქმი, სადაც ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილეს აზატ კარამოვის ნაცვლად ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე წარმოდგენილი იქნა ადილ გურბანოვი. ეს იყო ცნობათ მისაღები ჩვეულებრივად, მაგრამ დღეს დარეგისტრირდა აზატ კარამოვის განცხადება, მე ხელთ მაქვს ეს განცხადება, რომელშიც წერია, რომ სარგებლობს რა ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით და რეგლამენტით მინიჭებულ უფლებამოსილებას, ტოვებს ფრაქციას და როგორც თქვენ მოგეხსენებათ, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი ითვალისწინებს იმას, რომ ფრაქცია მუნიციპალიტეტის საკრებულოში იქმნება არა ნაკლებ 3 კაცის შემადგენლობით, 3 საკრებულოს წევრი. ვინაიდან სულ დღეს მდგომარეობით ფრაქციაში დარჩა 2 წევრი, ფრაქცია დღეს საკრებულო ამ მომენტიდან ითვლება უკვე გაშლილად. ასე რომ ესეც გთხოვთ მიიღოთ ცნობები. ბატონო, ეს არის მისი გადაწყვეტილება და მისი განცხადების საფუძველზე ჩვენ გადაწყვეტილება გადავიდეთ მეგობრებო. არის მეოთხე საკითხი. საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი გასავსებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტების შესახებ. ბატონი გიორგი გოგონოვის მოგესალმებით ყველას. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის 2019 წლის ნომერი 03-7/7991 წერილით შემოსულია მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის 2018 წლის 2 აგვისტოს ნომერი 3402 მოსენებითი ბარათი, სადაც ითხოვენ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 20 დეკემბრის ნომერი 117 განკარგულებით დამტკიცებულ საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებულ საქართველოს რეგიონებში განხორციელებული პროექტებით ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტების ნუსხაში შევიდეს სრულიება დანართი ნომერის მეტყველებადი პოზიციაში, რომელიც ეხება ქალაქ მარნეულში მონუმენტური ძეგლის კიდევაც გაიზრდება მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას. ბატონო უგა, თუ შეიძლება რომ დეტალურად ამასოდეს. კიდევაც გაიზრდება. ვახსენებთ, რომ 2018 წლის დასაწყისში ბიუჯეტის დაგეგმების დროს ჩვენ გქონდა ბიუჯეტში გათვალისწინებული კიდევაც დაიზრდებიან წეგლის კეთილმოწყობის სამუშაოები, ანუ სკვერის გაკეთება 500.000 ქონდა გათვალისწინებული. ჩვენ ვინაიდან ბიუჯეტში ქონდა გათვალისწინებული, ჯერ დავიწყეთ საპროექტო სახარისშტავარიცხო დოკუმენტაციის მომზადებაზე. საპროექტო სახარისშტავარიცხო დოკუმენტაციის მომზადების დროს ჩვენი მერის და ჩვენი მუნიციპალიტეტის ინიციატივებითაც, რომ ვინაიდან მარნეულის შემოსვლელი ადგილზე არის, რომ ყველა სტუმარი აქედან შედის, უფრო ფართომასშტაბიანი პროექტი გავაკეთებინეთ ჩვენ, ამოვიდა 1.200.000-მდე ლარი. ანუ მოგახსენებთ, რომ ძალიან ლამაზი და ძალიან დიდი პროექტი არის ეს პროექტი. აქედან გამომდინარე, ეს პროექტისაც იქნება 2 ეტაპად, ამაზეც მთავრობის მიერ თანხა იქნება გამოყოფილი, ანუ დაახლოებით 50-50%-ზე. შეიძლება 60-40, ანუ მინიმუმ 50% ადგილობრივი ბიუჯეტი მინიმუმ 50% გაითვალისწინებს ბიუჯეტში. აქედან გამომდინარე, ეს პროექტისაც დასრულდება 2019 წელს. პირველი ეტაპი ამ წელში, ახლა ველოდებით მთავრობიდან მოვიდეს პირველი ეტაპის განკარგულება, ჩვენს მიერ მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადდება ტენდერი და დაიწყება სამუშაო, ხოლო მეორე ეტაპი დაიწყება 2019 წელს.
და მოგახსენებთ რომ აი ძალიან ლამაზი პროექტი არის რა საერთაშორისო თლიანად ტერიტორია კეთილმოწყობითი სამუშაოები იქნება ტერიტორია დაახლოებით 2 ჰექტარამდეა. სადაც კეთდება ეს პარკი და ისაბი. მაგრამ მოგახსენებთ რომ გაითვალეთ წეგილზე არანაირი რესტავრაციეს ჩვენ უფლება არ აქვს. წეგილის გარშემო მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა, ანუ ძალიან ლამაზი სკვერი გამოვა, დასასვენებელი ადგილები. პარკი მარნეულის მართლა რა ძალიან 1,200,000. შემოსადგურშივე სამიზიდო ბარათს მივი. პრეზენტაცია თუ იქნება ამის ამ წინასწარ როგორ გამოიყურება ან ასე შემდეგ თუ არის პროექტ ველოდებით უნდა მოვიდეს დღე-დღეზე როგორც გინდა კი ბატონო იქნება პრეზენტაცია და ბუძადით მაგეთება ჩვენ გვაქვს ამის სწორდე გამარჯვებით აგეთ დავაკეთოთ რაში ტექნიკას აგეთი ვინ არის მოპროექტო წინააღმდეგი მადლობთ გადაწყვეტილება მიღებულია გადავიდეთ შემდეგ საკითხზე იცით რომ მოახლოვდა უკვე ფაქტიურად საარჩევნო კამპანია საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით და ამ საკითხთან არის შემოსული თუ როგორ მოწესრიგდეს რაიონში და რა ადგილებზე იქნება შესაძლებელი საარჩევნო პლაკატების გაკვრა და ამის თაობაზე ბატონი გივი მოგახსენებს დავлет წინა საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით ხდება ის ჩამონათვალი, სადაც დაშვებულია და აკრძალული იქნება საარჩევნო აგიტაციის მასალების გაკვრა. ასევე ის ობიექტები, სადაც დაბართულია პოლიტიკური პარტიების შეხვედრების ჩატარება ამორჩეველთან. ეს გაწერილი არის და ბატონო გაშეთქონ. მოქმედი კანონმდებლობის წესები ჩვენ გვაქვს ნუსხათი, სადაც შესაძლებელი არის პოლიტიკურმა პარტიებმა განათავსონ თავიანთი საარჩევნო სააგიტაციო მასალა, ეს არის გარეგანათების ბოძები, არის ასევე დეტალურად ჩამონათვალი გაკეთებული იმ დაუშვათ ღობეების, დეკორატიული ღობეების, რომელიც მანეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არის და შეხვედრის ადგილები ის მანეულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული შენობა-ნაგებობები, რომლებიც გამოიყენება ესეთი შეხვედრებისთვის, ეს არის კულტურის სახლები როგორც წესი და ეს ახალი არ გახლავთ ყოველი ასე ვთქვათ წინასაარჩევნო პერიოდისათვის ხდება მისი დამტკიცება და ვართ ამ წინადადებით შემოსულები რომ მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად დავადგინოთ ასე ვთქვათ ეს ადგილები და გქონდეთ შესაძლებლობა ამ ტერიტორიაზე ყველა პოლიტიკურ ძალას რომ განათავსონ თავიანთი რეკლამები. ასე ვთქვათ წინასაარჩევნო პლაკატები. თქვენს თანხმობას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ალბათ ჩვენი გადაწყვეტილებას მივაწოდოთ. ვისაც ეს ჩამონათვალში არ არის ეს ხიდი, შესაბამისად აქ არ არის ნებადართული ამ პლაკატების გაკვრა და იმ შემთხვევაში თუ კი გამოვლინდება ესეთი დარღვევა, ზედამხედველობის სამსახური გაატარებს შესაბამის ღონისძიებას და მკაცრად ესე ვთქვათ იქნება აღმოფხვრილი ესეთი ფაქტები. ასე რომ კონკრეტულად იქნება ადგილები გამოყოფილი, სადაც ნებისმიერ პარტიას, პარტიის წარმომადგენლებს ექნება საშუალება განათავსონ თავიანთი საარჩევნო პლაკატები. თუ დაფიქსირდა სხვა ადგილებზე, აკრძალულ ადგილებზე, ამ შემთხვევაში იმოქმედებს ზედამხედველობის სამსახური. აგეთ ხომ სამი შეკითხვა კიდე ამასთან დაკავშირებით. აგეთ მაშინ დავაყენოთ კენჭის საკითხი, ვინ არის მომხრე? ხოთ წინააღმდეგი მადლობთ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე შემდეგი საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის მოხსენებითი ბარათის განხილვის შესახებ მოხსენებელი გახლავთ ბატონი ნოდარი გთხოვთ ბატონ ნოდარ
2012 წლის 7 აგვისტოს რით შემოსულია მარნეულის მუნიციპალიტეტის გორის ეკონომიკური სამსახურის პროცესის 2018 წლის 2 აგვისტოს მოხსენებითი ბარათი, სადაც 4 მილიონ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში 2012 წლის 22 მაისის 32 განკარგულებით დამტკიცებული საპრივატიზაციო ნუსხაში ჩანართი პირველი წარმოდგენილი ქონების ამოღება. ეს ის ქონება მეგობრებო, აი 500-600 მილები რომ მქონდა გადამილი, დღეს დაჭირდა მუნიციპალიტეტს სოფელ ალგეთში საწყავი წლისთვის და ამას უფრო ფართო განმარტებით ბატონი ლაშო მოგოცემა. საპრივატიზაციო გეგმაში არის ეს კონკრეტული ჩასწრული და დამტკიცებულია პროექტის მიერ, საკრებულოს მიერ, ჩვენ ვაპირებთ ელექტრონული აუქციონის დასაშვისებას, თუმცა საბუთეთის მოსახლეობა მომხმარდა 250 ოჯახი არის, რომლებიცაც ჰქონდათ საწავი წყალი საქართველოში მინიმუმიდან ამ წყალს ეცოდება საკუთრე თავისი მიზნების დროს იყენებს ახლა როგორც განმარტეს და ვფიქრობ, რომ მოსახლეობას მუნიციპალიტეტმა გაუკეთოს ეს და აქედან გამომდინარე საჭირო გახდა რომ ეს მიზნები დავიწყოთ საკუთრებაში და მხოლოდ სამუშაოებზე გამოვაცხადოთ შედეგებში ტენდერი და აბსოლუტურად მიზანშეწონად მიგვაჩნია გასხვისება და თავის შეკავება და გეგმის ამოღება, ვინაიდან უფრო რაკლებით ახლა დაჭირდება რეგულარულად ამ განსხვავების შეფერილობა და გაკეთება, ვინაიდან ეს ჩვენ უკვე გაგვაჩნია საკუთრებაში და ასევე მანჩესტერის ხშირი რომ მაშინ როდესაც ჩვენ ეს რაპორტი საკუთრებაზე არავითარი გარემოება არ არსებობდა და ამიტომ და დამოუკიდებელი თავისუფლების შესაძლებელი ეს არის ეს 13 წლის პოლიტიკური განცხადება არის, რომელსაც სამსახიობი მიენაწერს. Right. შეკითხვა გვაქვს? ანა. ის არის მოკლედ. Შემდეგ საქმე გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის მოხსენებითი ბარათის დახურვის შესახებ კი ბატონო, შემოსული არის მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის 2018 წლის 13 ივლისის ნომერი 30-99 პრობლემ 03 მოხსენებითი ბარათი მოიჯარა გიორგი ქუთათელაძის მიწის გადასახადიდან გათავისუფლების შესახებ. ამის თაობაზე შექმნილი იქნა მერის სამსახურში მუშაობები და გადასახადისგან გათავისუფლებას იმ მიზეზით რომ იყო გვალვა, ვერ მიიღო მოსავალი და აქედან გამომდინარე მას არ უნდა გადაიღოს ასეთულიდა რომ არ უნდა გადაიხადა მიწის გადასახადი. თვითმმართველობის კოდექსით რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტს აქვს უფლებამოსილება რომ გათავისუფლოს ამ გადასახადისაგან, ოღონდ რა თქმა უნდა არსებობდეს მნიშვნელოვანი გარემოებები, რომლის საფუძველზეც მოხდება ამ გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ სამუშაო ჯგუფმა შევისწავლეთ ეს გარემოებები, ასევე მტკიცებულების სახით იქნა წარმოდგენილი გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული ცნობა რომ იყო გვალვა, თუმცა დაფიქსირებული იყო მხოლოდ 27-28 გრადუსი სიცხე. მოვიწვიეთ ჩვენ სპეციალისტები და დადგინდა შემდეგი რომ თავად განცხადებელმა გიორგი ქუთათელაძემ ვერ დაგეგმა სწორად, ესე ვთქვათ, კონკრეტულად ტერიტორიაზე მოვიდოდა თუ არა ის კულტურა რომელიც დათესა და ასევე ტერიტორიაზე არ არსებობდა არავითარი ურწყავი იყო ეს მიწა და შესაბამისად მელიორაციის სამსახურთან გაფორმებული ხელშეკრულება არ ჰქონდა, არავითარი დაზღვევა, ესეთი ფაქტები არ იქნა გამოვლენილი, ვერ იქნა და აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია მიზანშეწონილად რომ უთხრათ უარი, ვინაიდან არ არის საკმარისი საფუძვლები ვალდებულების გათავისუფლებისაგან და ამიტომ ამას სპეციალისტებიც ადასტურებენ, წარმოდგენილია მათი მშელობა, მათი მოხსენება ამ საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობ რომ
კანონიდან გამომდინარე არ არსებობდა საშუალება რომ ჩვენ გაგვეთავისუფლებინა. ამიტომ ვკითხავთ რომ ჩვენ ეს გადაწყვეტილება დასკვნა სამუშაო ჯგუფის უარის სახით უსაფუძვლო მოთხოვნა. თითქმის ყოველ წელიწადს ეს ადამიანი შემოდის განცხადები და ითხოვს ყოველ წელიწადს გათავისუფლდეს განსახადებელი. ხო, დუყავთ კენჭი, ვინ არის? თან ახლა. არ დაკმაყოფილდა ეს მოთხოვნა კაცო. არ დაკმაყოფილდა, არა. კი ბატონო. წინააღმდეგი? მადლობა. კარგი, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის მოხსენებითი ბალანსის განხილვის შესახებ ბატონო და ისმენთ. სამსახურის უფროსის 2018 წლის 6 აგვისტოს მოხსენებითი ბალანსი, სადაც ითხოვენ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2018 წლის 25 აგვისტოს 42 განკარგულების შევიდეს სრულება სოფ ბეითარაფჭის წყალმომარაგების სისტემის გადაცემა შეპესე მარნეულის სოფ წყალზე ნასვლას უსასყიდო თხოვების ფორმისა შეიცვალოს უსასყიდო უზრუნველყოფის ფორმით. სიტყვები შეიცვალა. მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს საკითხი მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გენერალური საბჭოს სამმართველოს დაგეგმვის შესახებ. ხალხური იდეა ისე რომ საბჭოს ფუნქციონირებისათვის როგორც ვიცით აუცილებელია გქონოდა სამოქმედო გეგმა. ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ მუშაობდით სამოქმედო გეგმაზე და მივიღეთ საბოლოო სახე შევემუშავეთ სამოქმედო გეგმა და დღეს წარვდგენთ საკრებულოს დასამტკიცებლად. სამოქმედო გეგმის მთავარი მიზანია რომ მუნიციპალიტეტში შეიქმნას გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფის მდგრადი ინსტიტუციური სამართლებრივი და ორგანიზაციული მექანიზმები. და ამისათვის შევემუშავეთ ეს გეგმა. გეგმა არის მოკლევადიანი, ანუ ერთწლიანი საწყის ეტაპზე. ამ ეტაპზე არ გვაქვს ასე ვთქვათ, ანუ ვერ მოვასწარეთ, რადგან თებერვალში გავაკეთეთ ეს საერთოდ გენდერული თანასწორობის საბჭო, არ გვაქვს ფინანსები, ამიტომ მორგებულია და გაკეთებულია გეგმა ისე, რომ მაგ შევძლოთ ის, რაც გავწერეთ ჩვენს გეგმაში. ეს არის ერთი და მეორეს მივამატებ ბარემ და ერთად თუ შეიძლება, ანუ ჩვენს გენდერული თანასწორობის საბჭოს, ანუ ასე ვთქვათ, ერქვა აქამდე ესე იგი მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭო და უნდა შევცვალოთ ეს და აუცილებელია ერქვას მარნეულის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭო და არა მხოლოდ საკრებულოს. ყველა განსაკუთრებით და საბჭოს წევრები, მათ იმუშავეს ამ გეგმაზე და აინტერესებს შემოთავაში შეგვიძლია კითხვებს აწყობთ და გეგმის შესახებაც კითხავთ. მოგეთ. უყავთ კენჭი მაშინ. ვინ არის რა თანახმად? წინააღმდეგი. მადლობა. ჩვენ აქვს გამარტივებითი საკითხები ბატონო დომინა. ესე მოგახსოვოთ რომ მინერალის პროგრამაში ჯანდარის საფუძველში მეორე საფუძვლიდან ჩამოვიდა 5 წლის გოგო რომელმაც მოიტეხა ორთავფეხი და უზიარდა ხერხემალი 4 ადგილას და დაძაბული აქვს თავის ქალა. მეზობლების მიერ გადაყენებული იქნა ჯერ ჰოსპიტალში, ხოლო ძინა იყო მდგომარეობა შემოგადაიყვანეს თბილისში დილ ჰოსპიტალში. დედამისი გთხოვს დახმარებას ქალბატონი ზამირა მუსტაფაევა, გოგო არის თვითონ ფატიმა იბრაგიმოვა და თქვენ ყველანი ვიცით რომ ასეთ საკითხებზე სოციალურ საკითხებზე მუშაობს მუნიციპალიტეტის მერია, თუმცა ეს არის გამონაკლისი შემთხვევა, ასეთი რამეები თან იშვიათად ხდება და ჩვენ მოგმართა საკრებულოს ადგილის პროექტში ვერ ხდება და ის ვალდებულებები, რომლებიც აღებული აქვს მერიას ბიუჯეტით წლის დასაწყისში თავისთავად სრულდება და შესრულდება ბოლომდე. მაგრამ ამ გამონაკლისის შემთხვევაში ჩვენ ვალდებულები ვართ ალბათ ხუთანახოს მოიტანოთ ეს პრობლემა, იმიტომ რომ გასაყიდია კიდე გარდა იმისა, რომ სოციალური დაზღვევა უფინანსებს, გარდა იმისა, კიდე გასაყიდელი აქვს 6553 ლარი. ამიტომ თქვენი გადაჭერა გინდა ჩვენ ვთხოვოთ მერიას, რომ შეძლებოდა გვაქვს ეს საკითხი
ცალკე შეისწავლოს საგანი გახდეს ცალკე შეისწავლოს და შესაძლოა გაუწიოს ფინანსური დახმარება. სხვადასხვა უნდა მეთქვა დაგაუწნა რომ 5 წელიწადში გადაეცვალა მამა არაყავს ამბავ და ყავს ერთი და 5 წლის და დედა ოჯახში მეტი არ არის და კარგი იქნება რომ გაუწიოთ დახმარება. ვადებულებად შესაძლებლობის ფარგლებში დავეხმაროთ ნებისმიერ. ამიტომ გადაწყვეტილება მიღებული იყო რომ დაახლოებით 1200 ლარის ფარგლებში მოხდება დახმარება ამ გოგონას და თქო თქვენს თანხმობას 1500-ია. ვინ არის მოხრე? თქოთ ჩვენ რა თქმა უნდა სულ გვაქვს იმისა რომ სულად მოხდეს თანაზროვე მაგრამ ეს ხდება დახმარება ხდება სარეზერვო ფონდიდან ამიტომ მერის მოვალეობის შესრულება და უღალატად საერთოდ გავიარეთ საფინანსო გავლენას უფრო საერთოდ გავიარეთ და შესაძლებლობის ფარგლებში შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ გავიხილავთ ბატონო და რა შეიძლება კიდევ მოხდება დეტალურად ამ საკითხის განხილვა და თუ იქნება შესაძლებელი შეიძლება მოხდეს დამატება თანხის და დიდი მადლობა სპემა დასრულებულია მადლობა მოვაჩერდეთ ძირეულად შევეხები მაინც როგორც ყოველთვის მთლიან მიმოხილვას საკრებულოს ხდომისას. ხდომა ეს იყო რიგგარეშე ხდომა, ხდომაზე განხილული იყო 9 საკითხი დღის წესრიგით გათვალისწინებული. აქედან უნიშნელოვანესი იყო ის, რომ დავიწყოთ იმით, რომ ბიუჯეტში შევიდა ცვლილება, მთავრობის განკარგულებით ტრანსფერი სამარნეულის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად გამოყოფილი ტრანსფერი გაიზარდა. ამას დაემატა ის, რომ შიდა შემოსავლები გაიზარდა საკმაოდ დიდი ოდენობით და აღნიშნული თანხები მიმართული იქნება ისევ და ისევ სხვადასხვა ღონისძიებების დასაფინანსებლად. საკითხი შეეხო ასევე იმას, რომ მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელს, მის პირველ მოადგილეს ზაურ ტაბატაძეს უგრძელდება მერის უფლებამოსილების შესრულების ხანგრძლივობა, ვიდრე სასამართლო არ დადგება სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი ბოლო და აქედან გამომდინარე ეს პერიოდი შეასრულებს მერის მოვალეობას. საკითხი შეეხებოდა ასევე იმას, რომ როგორც თქვენ იცით, იანვრის თვეში მუნიციპალიტეტის საკრებულომ იმსჯელა და მოიწონა ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელთა განხორციელებაც უნდა მოხდეს სახელმწიფო ფონდიდან. ამ პროექტებს შორის იყო მემორიალი, კიდევაც დაიზრდებიან, მისი მიმდებარე მონუმენტი და მისი მიმდებარე სკვერის რეაბილიტაცია და მოვლა პატრონობა. მოგეხსენებათ აქედან იწყება თითქმის ქალაქის სახე და ქალაქში შემოსასვლელი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის იყოს ძალიან ლამაზი, კარგი და ერთგვარი სავიზიტო ბარათი, სწორედ ამ მიზნით გაიზარდა თანხები, რომლის მიხედვითაც მოხდება ამ მიმდებარე სკვერის და ეს იქნება უკვე პარკი დასვენების ბავშვებისთვის გასართობი და მისი რეაბილიტაცია. ასევე საკითხი შეეხო და ყველაზე როგორც თქვენ აღნიშნეთ და მნიშვნელოვანია ვამბობთ, მაგრამ ეს საკრებულოსთვის არის ერთ-ერთი მიმდინარე საკითხი. ეს იყო ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისათვის თავმჯდომარემ აკმამედ იმამკულიევმა შემოიტანა 1 აგვისტოს დაარეგისტრირა განცხადება, რომელსაც თან ერთოდა ფრაქციის ოქმი, რომ ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილედ აზატ კარიმოვის ნაცვლად ადილ გურბანოვი იყო არჩეული. და აი ამ საკითხის განხილვის პროცესში აღმოჩნდა, რომ დღეს უკვე დარეგისტრირდა ამ ფრაქციის ერთ-ერთი წევრის, ანუ ყოფილი მოადგილის აზატ კარიმოვის განცხადებაც, რომელმაც დატოვა ფრაქცია. მოგეხსენებათ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის საქართველოს ორგანული კანონის 30 მუხლის მე-4 პუნქტის შესაბამისად მუნიციპალიტეტში ფრაქცია რეგისტრირდება არანაკლებ 3 წევრისაგან. ვინაიდან ამ ფრაქციაში ზუსტად ამ პრინციპით იყო ეს ფრაქცია დაფიქსირებული და დაფუძნებული, 3-დან 1 წევრის გასვლამ გამოიწვია ის, რომ დღეს უკვე ევროპული საქართველოდან წარმოდგენილია მხოლოდ 2 საკრებულოს წევრი და მათ უკვე არ აქვთ უფლებამოსილება იმის, რომ კონდეთ ფრაქცია და ამის გამო შეწყვიტა ფუნქციონირება დღეიდან ფრაქცია ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისათვის. აღნიშნულ საკითხებში 9 საკითხთან დაკავშირებით
გადაწყვეტ ის იმასაც, რომ საკითხი შეეხებოდა მოგეხსენებათ უკვე პრეზიდენტმა გამოაცხადა არჩევნების თარიღი და ადგილობრივ თვითმმართველობებს აქვს თავისი ვალდებულება, რომ განსაზღვრონ ის ადგილები, სადაც შესაძლებელია ან აკრძალულია საარჩევნო პლაკატების გამოკვრა და აგრეთვე ის შენობანაგებობები, სადაც შესაძლებელი იქნება მოხდეს პოლიტიკური პარტიების და საარჩევნო სუბიექტების შეხვედრა ამ მრჩევლებთან. აბსოლუტურად ეს არის ყოველწლიური პრაქტიკა, რომელსაც ჩვენ ყოველწლიურად ვახორციელებთ. ერთადერთი გამონაკლისი წელს არის ის, რომ აკრძალულია უკვე და ეს ჩაწერილია პროექტში და განკარგულების სახეს მიიღებს მალე საარჩევნო პლაკატების გაკვრა რუსთაველზე მდებარე დონიშხან მაღალაშვილის სახელობის ხიდზე, შემინული ხიდი რომ არის დაკიდული ხიდი და ასევე 26 მაისის ქუჩაზე მარნეულის შემოსასვლელში, სადაც მოხდა მოპირკეთება კედლის მარნეულთან. აი ამ იმ ჩამონათვალს, ანუ რომელიც იყო შარშან წინა არჩევნებზე დაემატა, აი ეს ორი ადგილი, სადაც აღარ შეიძლება საარჩევნო სუბიექტებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა ისარგებლონ სააგიტაციო გამოფენო ადგილებით. და თუ კი მოხდება ამის დარღვევა, აუცილებლად მერის ზედამხედველობის სამსახური უკვე არის სანქციები, ჯარიმები და მიიღებს კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებებს. და ერთი საკითხი იყო კიდევ ის, რომ გენდერულ საბჭოს შეეცვალა, თანასწორობის საბჭოს შეეცვალა სახელი, თუ ის იყო საკრებულოს, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გენდერულის თანასწორობის საბჭო, დღეს არის უკვე მარნეულის მუნიციპალიტეტის გენდერული საბჭო და აი ამ საბჭომ დაამტკიცა თავისი სამოქმედო გეგმა. აი ეს იყო ის საკითხები, რომელიც ძირითადად დღეს იმსჯელეს და მიიღეს გადაწყვეტილებები. ბატონო ახმედ ხარს როგორც საკრებულოს ხმაზე აღნიშნეთ, თქვენ თვითონ ფრაქციაში გაყოლით ყველა განხორციელებული იყო, თუმცა თანამდებობრივი ფრაქცია დატოვა. საინტერესო გადაწყვეტილება მიიღო ბატონმა აზატ კარიმოვმა, მაგრამ ჩვენთვის დიდად არანაირი არ დაუშავებია, რადგან მე ჩვენი პარტია და ჩვენი მარნეულის ორგანიზაცია დღემდე ებრძოდა უფრაქციოთ, ჩვენ საერთოდ არც ვიყავით საკრებულოში და ვებრძოდით დღევანდელ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას და ჩვენ კიდევაც გავაგრძელებთ ამ ბრძოლას მომავალშიც კი. რაც ეხება ცვლილებასთან დაკავშირებით, ჩვენ როგორც გახსოვთ 24 ივლისს ეს სხდომაზე დავაყენეთ ეს საკითხი, რომ ცვლილება უნდა შეტანილი ყოფილიყო თავმჯდომარის მოადგილესთან დაკავშირებით, ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილესთან დაკავშირებით და შესაძლებელია მოადგილემ თავის თავზე მიიღო შეურაცხყოფად ან მიუღებლად, რომ თურმე უნდა ყოფილიყო ის მუდმივად მოადგილე, მაგრამ თქვენ როგორც იცით, ეს პოლიტიკური ორგანიზაციაა და აქ ყოველთვის ცვლილებები უნდა შევიტანოთ, იმისთვის რომ ჩვენ უნდა განვითარდეთ ყველამ ერთად და არა მარტო ერთპიროვნულად და ჩვენ როგორც აღვნიშნეთ წინა ინტერვიუში, რომ მომავალშიც კი ფრაქციის თავმჯდომარის გადაყენება შეცვლაც შესაძლებელი იყო, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ეს ნორმალური ნაბიჯია, მაგრამ სამწუხაროდ ზოგიერთისთვის აღმოჩნდა არანორმალური და დაიდგა ის ნაბიჯი, რაც ჩვენ დღეს ყველა ერთად განვიხილეთ. და მე ზუსტად არ ვიცი ახლა ეს რამდენად თავისი აზრით იყო ან ვინ რისთვის, ამას მე მგონი უფრო უკეთეს იქნება, რომ თვითონ ჩვენი ყოფილი ფრაქციის წევრი, მე ვფიქრობ, რომ მომავალშიც ჩვენ გავრიცხავთ იმ პიროვნებას ჩვენი ფრაქციიდან, ჩვენი პარტიის წევრობიდანაც კი. ესო იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება თქვენთვის მოულოდნელი და დღეს გაიგეთ თუ არა თქვენ ამაში? არა, ჩვენ ეს გავიგეთ ჭორის დონეზე, რომ თურმე უნდოდა, ანუ ამბობდა, იმას ჰქონდა ისეთი პრეტენზია, რომ თუ ჩვენ შევცვლიდით ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილეს, ამ შემთხვევაში დატოვებდა ფრაქციას, ანუ ეს იყო ჩვენ მიმართ, ანუ ორგანიზაციის მიმართ და ფრაქციის თავმჯდომარის მიმართ
ულტიმატუმი, მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია ულტიმატუმით არ მუშაობს. ჩვენი აზრი ის არის, რომ ჩვენ გუნდურად უნდა ვიმჟელოთ ყველაფერი და გუნდის გადაწყვეტილება იყო, რომ ფრაქციაში ხანდახან უნდა შეიცვალოს თავმჯდომარე, ხანდახან უნდა შეიცვალოს თავმჯდომარის მოადგილე, რადგან ყველას მივცეთ საშუალება თავისი შესაძლებლობების ჩვენება და მუშაობა. და რეალურად ამ გადაწყვეტილებით დაიშალა ფაქტურად ფრაქცია. საინტერესოა როგორ განაგზავნოთ ყველა მუშაობა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ ფრაქციის კიდე შექმნას, ჩვენ ეს არის პოლიტიკა, ჩვენ ამას არ დავმალავთ კიდევ პირდაპირ გეუბნებით, რომ შეიძლება ვინმე შემოერთდეს ჩვენთან და შევქმნათ ეს ფრაქცია, თუ მაინც არ შეიქმნება ეს ფრაქცია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახმედი მამკულიევი და ჩვენი ევროპული საქართველოს გუნდი, ორგანიზაცია არ იბრძოლებს საკრებულოში, არ იბრძოლებს მარნეულის მუნიციპალიტეტში. პირიქით ჩვენ გვაძლევს ეს საშუალებას, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ მზად ცვლილებებისთვის და ყოველთვის ვიბრძოლოთ სიმართლისთვის. და ეს სიმართლე არის, რომ დღეს ქართული ოცნება არ უნდა იყოს მარტო მართველი საკრებულოში, რადგან ერთპარტიული მართვა არ შეიძლება და მე ვფიქრობ, რომ ბატონი აზად კარიმოვის გადაწყვეტილება ხელ შეუწყო ქართულ ოცნებას უფრო მეტად, ვიდრე ჩვენ ხელი შეგვეშალა. მე ესე ვფიქრობ. და თუ გაქვთ ინფორმაცია თვითონ თავად ბატონი აზატი რატომ არ გამოცხადოთ ღონის საკრებულოს ხდომას? სამწუხაროდ არ ვიცი, ჩვენ მართლა ნამდვილად ამის ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ველოდით, რომ თვითონაც იქნებოდა, კარგი იქნებოდა, რომ თვითონ უპასუხოს თქვენ ყველა შეკითხვაზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც უპასუხისმგებლო ნაბიჯი იყო ის ფრაქციიდან წასვლა პოლიტიკურად, ზუსტად დღევანდელი ხდომაზეც არ მოსვლა, იმას ნიშნავს, რომ ეს უპასუხისმგებლო პიროვნება არის, უკვე ჩანს, რომ ქართულ ოცნებას წისქვილში წყალს ასხავს.